როცა ხანძარი გაჩნდა, ყველაზე ახლოს როგორც ხედავთ, ჩემი სახლია ხანძართან. ზემოთ იყო ტყეში და ჩვენ საშიშოების წინ ვიდექით. ამ დროს ქვების ჩვენაც დაიწყო. ხედავთ აგერ ამ ხელა ლოდიდებს, რომელიც იმ კლდიდან არის წამოსული. მე ვფიქრობ, ტყი აღარ არის. მე ამას ვაბრალი, რომ ტყი აღარ არის, დამწვარია ფაქტიურად, აღარ არის, რამაც უნდა დაიჭიროს ალბათ. ადრეც მოხდა, 2008-ში მოხდა, რომ ჩამოცვინა დიდი ქვები. ეხლაც ძალიან დიდი ლოდი მოწყდა.